მადლობ. მოგესალმებით ყველა და საღამოშიდობის გაბატონებულს ბატონებო. ჩვენ რუსთავი ორძე ვართ. არ გიგვირთ ალბათ, იმიტომ რომ ეს არის შოუ ვის უნდა 20000. ჩვენთან სტუდიაში 10 კონკურსანტია და ამათიდან ერთ შევარჩევთ. მათ ყველას ძალიან უნდა 20000, როგორც მე მივხვდი. ბაშასე, მოემზადეთ ტელემაყურებელო. ჩვენი სტუმრები არიან: კახა ჯონჯუა, ელდარ ჯუმბურიძე, ნოე გაბრიაძე, ელენე ბაშელეიშვილი, ბანანა მაისურაძე, თამარ სეხნიაშვილი, გარი ესებუა, მაია სელიმაშვილი, შალვა ჭოდოკავა და თემურ. კონკურსანტებო, ყურადღებით. მოემზადეთ. კიდევ ერთი შეკითხვა. ქრონოლოგიურად დაალაგეთ მხატვრები მათი გარდაცვალების წლების მიხედვით. ამადეო მოდილიანი, ედუარ მანე, სალვადორ დალი, პაბლო პიკასო. დავალება ასე უნდა შეგვესრულებინა: ედუარ მანე, ამადეო მოდილიანი, პაბლო პიკასო და ბოლოს სალვადორ დალი. მხოლოდ მანანა მაისურაძემ გასასწორი პასუხი. ხოთ მანანა! გილოცავთ. მადლობა. მხატვრობაში კარგად ვერ გვევით, ესე იგი არა? შეძლებს დაგვარად. შეძლებს დაგვარად. გაგიჭირდათ თუ არა? პასუხი გასცემ. არ მგონია, იმიტომ. არა, ხოთ, მოგძალით, ვითამაშოთ. თქვენ დაგეხმარეთ და კიდევ ახლა მე მოვიტეხე ცხვირი. კაბატონი მანანა მაისურაძე, ერთდროს პედაგოგი, დღესდღეობით არ მუშაობს და ოჯახს უვლის და მე მინდა გითხრათ, რომ იგი გაგიკვირდებათ და ზნაურიდან ჩამოვიდა, იქ დაბადებული და ამჟამადაც იქ ცხოვრობს. ძალიანაც მოახერხეთ აქამდე მოსვლა. ალბათ თქვენი ქალიშვილის დახმარებით, არა? გაგვეცანით თუ შეიძლება? მარინა ხარაზიშვილი. მოგესალმებით მარინა. მოხარული ვარ, რომ აქ ხართ და რა თქმა უნდა აფთვანებული ვარ იმ შეჩორი და რაკეთ ჩამოხედით. მე ვიცი მოკლედ კაბატონი მარინას დღის განრიგი თილით იწყება როხის მოწელით და საღამოს ყველის ამოღებით. ძალიან საინტერესო, ერთხელ ალბათ მომეცემ იმის საშუალება, რომ თქვენი ამოყვანილი ყველი გავსინჯოთ. ჩვენი თამაშის წესები ალბათ იცით. დიახ. 15 შეკითხვა და 3 დახმარება. მე მგონი დავიწყოთ, არა? დავიწყოთ. ჩვენ თამაშობთ ვის უნდა 20000. ბაჟასე. პირველი შეკითხვა 20 ლარი. რა ქვია ცოლს ქმრისათვის და ქმარს ცოლისათვის? ამ მეგუთნე, ბ მეჩირაღდნე, ც მეუღლე, დ მეურნე. ც მეუღლე. 20 ლარი. მეორე შეკითხვა 31 ლარი. ჩვეულებრივ რომელი სასმელის ნალექს იყენებენ კითხაობის დროს? ა ჩაის, ბ ბორჯომის, ც კოკაკოლას, დ ყავის. დ ყავის. დ ყავის. 30 ლარი. მესამე შეკითხვა 40 ლარი. ვინ ასრულებს მთავარ როლს ფილმში დათა თუთაშხია? ა მეჭურჭლე თუხუცესი, ბ მანდატუ თუხუცესი, ც მეღვინე თუხუცესი, დ მსახურ თუხუცესი. ც მეღვინე თუხუცესი. ც მეღვინე თუხუცესი. 40 ლარი. მეოთხე შეკითხვა 50 ლარი. ცხოველთა რომელ ოჯახს მიეკუთვნება ვეფხვი? ა ძაღლისებრთა, ბ დათვისებრთა, ც კატისებრთა, დ თაგვისებრთა. ც კატისებრთა. ც კატისებრთა. 50 ლარი. მეხუთე შეკითხვა და გარანტირებული 100 ლარი.
Vinico Maria Callas. Am. Khatvari Bem. Momgherali C. Sportsmeni D. Politicos. B. Momgherali. Zustat gas. Tier. B. Momgherali. Da garantirebuli Asilari. Kargi, Asilari uqve gvaqs. Mi-am zis că suntem sub Macedon, zalea nișuie, tu vin meta sula u fruț. Ne am zis că e chitma, ora si lari. Dahkuia Pirs, romelic malav, stavis vina obasta, schvis sahel satarebs. Am. Persona grata. B. Persona non grata. C. Ingeniu. D. Incognito. D. Incognito. Zusta decit. De incognito. Ora si va. Meșu de șechit cu am, pe gaur magebuli, istan haromeli zucă movinit. Roman Sahom Cipos etodeba ad gilobri enaze. Hayastani. Am. Marocos. B. Indonezias. C. Somheț de Luxemburg. C. Somheț. Zustadist. Dar tu nu vrei să-l pasuchi? Si, Somheț. Somheț e aia asta, nu. Negri. Tabalo, pasuchi? C. Somheț. C. Somheț. Otrasilari. Mervă și chitvar, va asilari. Am ținobili americele în ferle vidan. Romeli garda aici o la Danarcen Samză cu fruadre. Am. John Steinbeck. B. Jack Londoni. C. Ernest Hemingway. D. William Faulkner. Pardon? Mem goni? Rom dau sunt de timisatris? William Faulkneri. Ibadon, mie a... Când pasul s-a luat de bine, mă gândesc că e încadat cu tisi. Ce clontoni gardai sola? Zabalo pasul. B. Jack London. B. Jack London. Dar acum un dar vasilari. William Akazis. Mestru Shekitwa, Atasilari. Zulu Lendis Mkwidri Mosahleni Arian. Al. Scandinaviuri Tomebi. B. Africeli Zangebi. C. Australiis Aborigenebi. D. Americeli Indielebi. Scandinavii Tomebi Aradia. Tarts Australiis Aborigenebi. Vici rom Zulu Seviarian Zangebi da Africa și Tvorobe. Dacă Zulu Seviarian Zulu Lendi, albat... Zulusebi, Africași ცხოვრობენ აფრიკელი ზანგები არიან და რადგანაც ზულულენდი ქვია, ალბათ ზულუსები ციკიდან არის. აქ გააქვს ძალიან ერთმანეთში ზულუსები და ზულულენდი. Ასე მეგონია რომ ზულუსები აფრიკის ზანგები არიან, ზულულენდიც აფრიკელი ზანგები. გადაწყვეტეთ. Ანუ თქვენი ვერსია აფრიკელი ზანგები? Da, da, ca va putea tot. Da, da. Da, tot eleva mire bune. Da, cum ar fi? Da, mi-am gândit eram Zulu sebi, Africa Elizangevi Arianda, Italian ca una Zulu lenti da Zulu sebi da.
Albert Zulu, Abbas Farai, Australia, Aborigine, Argami, Scandinavia, Tomeri, Mitumet. Mă mulțumesc, Bobs, American Indian. American Indian, Aramul, American Indian. Kibaton, Sabolo Basu. Pe Africani Zanget. Pe Africani Zanget. American Indian, Gamorit, Hom. Da, da, mare, bat, argint, bat. Ram de nige, hoțet, Gamorit, benet, bat. Atasi lari! Martalia, zulul din zi, zulul se fi scoie gana. Așa se mea te șechit cu atasi... Oh. E si vas mișnă strom, ce ni s-a etero dula moitura, ce n-a uslebat gavac zile, tu cabătă mă marele, ce este amas? Asta ți-i rande, mi-a făcut-o anebulioară. Tot mă obzandiți? Așanse, ce ni s-a etero dur amoitura, mi-a dat calbăt unii manana, droie bitul de dagă-mi și dăbăt. Ce n-au ținut legăt gavac zile, cum asta ne-a stat tamas. Da, mi-a dat și gasul în atrom, calbăt unii manana, sami dahmare baux. Da, țin exa de exu și echit cu agadar cea. Oro și echit cu agadar cea. Oro și echit cu agadar cea. Gamoi, e nos, cargat și cineva, ce ni s-a cum e o ziata, cum ar să mă igăt. Cred că și echit liat, da, gure cu telefonit, rva, noli, noli, exi, noli, noli, exi. Capătul nimănă nu mai surăză. Copilii pedagogi, am jumat că ojacul își gîz naori din ce am avut. Nu găgi cu zdevat, vinți eclabui cu respirulat, avem dar cine mai îți ian? Doamnă, naori din ce am avut capătul nimănă nu mă vici la tocmai zâlăm pe rusoile bicat sârși. Tei. Ră vina da vina riane seni. Ce mi zâgli băciuța? Gîde? Te da cata. Asta mi se șuli pisaso. Pisaso da cata s-a cuiat uita. Beto. Beto. Tei. Da, kide vezi virat vezi dilit trochi soli tu. Maisa. Maisa soli tu. Se kide sa gamos pelia muk. Ok, pelia muk. Meu khedarot ka kali sultan esat kide patara gogona. Kemi shvili shvili Theona. Zalian satsia mono mogesalmebits mokharuli varo mise vakhart, marto tken ara Theona deda sats mesalmebi da tkomda. Chven tamashi tesebi albat itsit ara. Magra mai ce gaxsenep dravitarebashi var da chven maqulebasat chevaxsenep rom kabaton maisulatis 1000 lari aqs man ukve Sfârșitul îi trebuie gata. Pasul chida, cine exclusiv îi trebuie golul de bătut, sâmi vei dăxmare bă gamosă enebelia. Aia este tivitare bă box. Dar mă mi-a gătit rom. Cei ni oficialuri mizgovelia, aldagi. Pirueli cărdo, s-a dat golul companiei să cartoloși. Șarșan aldagi smiera naz gaură bun mazara lista. Chiar și adgina ori milion otxas tuns medii atasilari. Es beura meze metpanus. Mă gobre bă. Mă mi-a gătit rom. Aldagi tu cine sâi medu partnioria. Vașase. Vagzelupt thamas. Vagzelupt mi-a tăiat șeki trut. Romeli sigurs atas chutas lars. Geoselis mier datisebul pris, ეს არის აი ეს მობილური ტელეფონი, საგემის ფირმის, რომელსაც ქართული მენიუ აქვს, რადგან ჯეოსელი ყოველთვის სასიამოვნო სიფრიზებს თავაზობს და ეს თქვენს კარგად უნდა იცოდეთ და ასევე ჩვენი მსხვერპლის ალდაგის მიერ დაწესებული პრიზი, ეს არის ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისი, აი რამდენიმე ციგებს ეს მეათე შეკითხვა. მაშინ ასე ყურადღებით. ჩვენ თამაშობთ ვის უნდა 20000. Mi-a trecut și cuvântul როგორც უკვე გითხარით, 1500 lari და ყველაფერი ერთად. Ეკრანზე მრავალჯერ გადატანილი რომანის ფრანკენშტაინის ავტორია. A. ედგარ პო. B. მერი შელი. C. გუსტავ მაიერინგი. D. გილბერტ ჩესტერტონი. Edgar Poe detectives, certa. Edgar Poe arăs. Cam uitiți. Da, uite, cam uitiți. Da, uite, cam uitiți. Da, uite, cam uitiți. Cam uitiți, cam uitiți. Mai
ბატონო? ან ბია ანცი. ამისათვის კარგი დახმარება გვაქვს 50-50. და საერთოდ სამი დახმარება გვაქვს ეს. გვაქვს, მაგრამ გავრისკოთ. რომელზე გავრისკოთ? ქალზე. ბატონო? ქალზე. მერიში. ანუ ბევერსიაზე რისკავთ? მიერებული გაქვთ გადაწყვეტილება საბოლოო? ბე მერიში. ბე მერიშელი. გავრისკავ, დახმარება არ მიდევ. რასლარი რომ იკარგება არასდროს პასუხის შემთხვევაში იცით. ამ შემთხვევაში, როცა მეცხრე მეათე შეკითხვაზე პასუხობთ და არასდროს იმ შემთხვევაში. თუ სწორად პასუხობთ, გვაქვს 1500 ლარი და პრიზები. ო როგორ გაიშოსა დარბაზი. ტაში, კარგი იყო, კარგი, დავით, ტაში. მობილური. და ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისი ალდაგისაგან გილოცავს. წინ ხუთი შეკითხვაა და სამი დახმარება. მესამე ეტაპი, თქვენ გარანტირებული 1500 უკვე გააქვთ. მაშინ ასე მე-11 შეკითხვა 3000 ლარი. ვინ იყო ფრანგების მიერ შპიონაჟის საბაბით დახვრეტილი ლეგენდარული მატაჰარი? ა. საოპერო მომღერალი. ბ. პოლიტიკოსი. ც. მოცეკვავე. დ. ჟურნალისტი. პოლიტიკოსი არ იქნებოდა. ასეთი პოლიტიკოსი მატაჰარი ქალი. დახმარება ხო არ გვიდა? ჯერ არა? ჯერ არა. ჯერ ფიქრობთ. კი ბატონო. პედადი არ იქნებოდა. ჟურნალისტის გამოცხადებით. მომღერალი ან მოცეკვავე. ისევ გავრისკავ. რომელზე რისკავ? რა ვერსია გაქვთ? მე მოცეკვავე მაქვს ვერსია, მაგრამ შეიძლება საოპერო მომღერალიც იყოს. ცე მოცეკვავე. გადაწყვიტეთ. დახმარება გვაქვს სამი, მაგრამ არ გვინდა. კარგი, საბოლოო გადაწყვეტილება. ცე მოცეკვავე. ცე მოცეკვავე. და 3000 ლარი. გიოცავს. მე ავღელდი თქვენ. თქვენ არ გიჩინავთ. მე ავღელდი. 4 შეკითხვა დაგვრჩა და 3 დახმარება. მე მგონი რეკორდი იხსნება. მე-12 შეკითხვა 4000 ლარი. ვისი სიტყვებია? ვერ ვინ მოიხვეჭს სახელსა მართალთ მტრობით და კბენით. ა. ილია ჭავჭავაძის. ბ. ალექსანდრე ჭავჭავაძის. ც. ვაჟა ფშაველას. დ. ნიკოლოზ ბარათაშვილის. ნიკოლოზ ბარათაშვილი არ არის. ნამდვილად არ არის. ბარათაშვილი არ არის. ვერ ვინ მოიხვეჭს სახელსა მართალ კონტროლით და კბენით. ძალიან ახკავს ვაჟას. სახელსა მართალ კონტროლით და კბენით. და სტილით ახკავს ვაჟას ძალიან. ვაჟას ახკავს? სტილით. ვაჟას სტილია. ნიკოლოზ ბარათაშვილი არ არის, არც ალექსანდრე ჭავჭავაძე, ესენი თავის თავად არ არის. კიდე 50-50. თავად აკეთებ ამ დახმარებას თქვენთვის. არა, ეს ორი არ არის ნამდვილად. არც ნიკოლოზ ბარათაშვილი, არც ერთი სტილი არ არის ეს. ვაჟას სტილია.
ვაჟას სახელსა მართავთ პრობით და სტილის ვაჟასია და აზრებით ვაჟასია. ლექს დაწყობაც ვაჟასია. მართალთა რაოდენობაც ვაჟასია. 16. რვა. აქ მოხლების რაოდენობაც რითმიც არის და რიტმაც არის. ვერვინ მოიხვეჭლის სახელს მართავთ პრობით. ვაჟას სტილი ყველანაირი. თქვენი გადასაწყვეტია ხაბათო? შე, ვაჟებს შარ. არ გვინდა დახმარება ისე, საბოლოო პასუხი კი ბატონო. სირთულე ამაზე რომ დახმარება გითხო, ჩემ თქმს მე თვითონ უნდა ვიცოდე ეს. მაგიტომ თქვენი პროფესიიდან გამომდინარე. დიახ. შე, ვაჟებს შარ. საბოლოო პასუხია, ხო? თუ არ? ვაჟა. სე, ვაჟა ფშაველა. სე, ვაჟა ფშაველა. რეკმაშ. კაბატონ მანანა მაისურაძესთან ერთად, რომელსაც 3000 ლარი აქვს ჯერჯერობით. დასმულიყო მე12 შეკითხვა. ვისი სიტყვებია, ვერვინ მოიხვეჭ სახელსა მართალთ მტრობით და კბენითა. ილია ჭავჭავაძის, ალექსანდრე ჭავჭავაძის, ნიკოლოზ ბარათაშვილის თუ ვაჟა ფშაველას და ეს უკანასკნელი გავაკითხეთ. ეს უკანასკნელი ვერსია. სამივე დახმარება გამოსაყენებელია. ამ დახმარებებს გალბატონო. ამაზე შევრცხოთ რა გამო. ამაზე გამოყენება შევრცხოთ. რა სასწავლით? სულ რომ წამეგო მაინც არ გამო. რა სასწავლით? ქართულ. ქართულ. თქვენთვით ან ილია ჭავჭავაძის ან ვაჟა ფშაველას. ალექსანდრე და ნიკოლოზი გამორიცხეთ. რომ ილია ჭავჭავაძის გეთქოს. თქვენ დაგჭირდა თქვენი გარანტირებული 1500 ლარი და პლუს ამას 2500 ლარი. ბენგა 1000 ლარი, ხალბატონ ნანა. სამი დაება წინ საკითხვა. თვითონ რო გამოიყენთ ყოველ 20000 ლარი თქვენია პრაქტიკულად თქვენ რეკორდს კი აღწევთ მე მგონი ჩვენი შოუს მთლიან თანხას იგებს. აბა ნახოთ მე13 შეკითხვა რომელიც 5000 ლარს იგებს. როგორ იწოდება? ჭაობის პირა ფრინველი მარაბო. ამ ადიუდანტი ლეიტენანტი ზე სერჟანტი დე კაპრალი. დახმარებები გვაქვს სამი. დაბას რო გითხარი. და შეიძლება ეცოდინება. მე მაინც შეგახსენებ, რომ 2500 ლარი დაიკარგება არასწორი პასუხის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში თქვენ შეიძლება კიდევ ერთი რეკორდსმენი იყოს ჩვენ შოუში. მარაბო თვითონ სიტყვა გამიგია ნამდვილად, მაგრამ აი ეს როგორ იწოდება ეს ნამდვილად? ზარია დავრეკოთ. ვისთან დავრეკოთ? გიორგისთან დავრეკოთ. გიორგი? ვინ არის გიორგი? ეკუა.
მეგუა. მეგობარია თქვენ? ნაცნობი. ალო? ალო? დიახ. ბატონ გიორგის ვესაუბრები უკაცრავად. დიახ, ბატონო. ძალიან სასიამოვნო, აქ ქალბატონი მანანა მაისურაძეა, რომელსაც თქვენი დახმარება სჭირდება. და მან შეიძლება 5000 ლარი მოიგოს. ძალიან სასიამოვნო. თქვენ შეიძლება ჯეოსელისგან გადმოგეცეთ აი ეს მობილური ტელეფონი, რომელიც მისი ვექსელშია ჩართული, თუ რა თქმა უნდა სწორ ვარიანტს შემოგთავაზებთ და ქალბატონი მანანას დაგეთანხმებათ. ვექსელი. ეს მისი პირველი დახმარებაა. ყურადღებით. 30 წამი გაქვს დრო, ქალბატონი მანანა თავად დასვამს შეკითხვას. მოემზადეთ წავი და დრო. როგორ იწოდება ჭაობისპირა ფრინველი მარაბუ? ადიუტანტი, ლეიტენანტი, სერჟანტი, კაპრალი. ადიუტანტი. გაიგე. გავიგე, გავიგე. მაგროსენტია. დაწმუნებული ხართ? კი. დიდი მადლობა, კარგი. 13 წამი კიდევ გქონდათ. შეგვეძლო მოგეკითხეთ, როგორ დაგებით ასე შეგვეძლო საუბრო. საბოლოო პასუხია? ადიუტანტი. და 5000 ლარი. მიოცავთ ეს ბატონ გიორგის, თქვენ კიდევ ერთი რეკორდსმენი ხართ. წინ ორი შეკითხვა და ორი დახმარება. მე-14-ე შეკითხვა 10000 ლარი. რამდენი წელი ელოდებოდა პენელოპე ოდისევს ჰომეროსის პოემის ოდისეას თანახმად? ა 10, ბ 30, ც 20, დ 40. საკითხულიც ამაქვს, ფილმიც ამაქვს თანახი, პროზაულიც ამაქვს საკითხული, ლექსადაც, მაგრამ დახმარება ორი. რა რომელიც არ უნდა იყოს. ან 50 50 ან ჩვენი დარბაზის მხარდაჭერა. 50 50. კომპიუტერს თვალ წაშალოს ორი არასწორი პასუხი. აჰ. თქვენი ვერსია ერთ-ერთი გამართლა, 40 არ იქნება. არა, 40 არ იქნება, ნამდვილად. არც 30 ყოფილა. კი, ალბათ უფრო 20 წელია. კარგა ხანი ხედია ლოდისებს. ტროას ომშიც მიიღო მონაწილეობა. ტროას ომის კარგა ხანი გაგრძელდა. მერე კარგა ხანის ხანსად მოხდა ხანციკლოპებთან ხანსად ხანსად. პენელოპესაც ბევრი სასიძვიე ხვია თავზე იმ ხნის განმავლობაში. ალბათ 20 უფრო არის, მაგრამ ძალიან ძნელია. მინდა დავწუნდეთ და დარბასაც ვკითხოთ. კითხოთ დარბასაც. კითხოთ? კითხოთ, მაგრამ არ იცოდით. კარგი, კითხოთ დარბას. მოიმარჯეთ პულტები, გიმეორებთ შეკითხვას. რამდენი წელი ელოდებოდა პენელოპე ოდისევს ჰომეროსის პოემის ოდისეას თანახმად? ა 10 თუ ც 20? და 14% ა ვერსიას. თქვენ ვერსიას 66%. ნიჭერსა. ვერ გავის. ვერ გავის, თქვენ შეიძლება რეკორდი მოხსნათ. რო ვერ მოხსნა და უკუღმა წასვლის რეკორდი რომ მოხსნა. მეც უფრო 20 მგონია, იმიტომ რომ ოდისევსმა ბევრი არა ძალიან. არასწორი პასუხი. შვილი გაიზარდა მე. შვილი გაიზარდა ოდისევსის სახლში რომ მივიდა, შვილი ვერ იცნო. და 10 წელიწადში, თუ შეიძლება 10 წელიწადში დატოვა და მე 10 წელიწადში გაიზარდა შვილი.
შვილი ვერ იცნობდა, შვილს ბრძოლა გაუმართა ოდისევსმა ეს. ალბათ 20 წელი არა. გაქვთ ქალბატონო მარანა? წაიერთო. არასწორი პასუხის შემთხვევაში შეიძლება 3500 ლარი დაიკარგოს. Story pasuchi shemtkhovashi sheizleba tankha gaurmandes. Anu 10000 lari sheizleba khovet. Da, iqos tselotsi mashina. Batono? Iqos tselotsi mashina. Iqos? Gavaqutlo? Davit, gavaqutlo tselotsi. Gavaqutlo tselotsi. Sabolo pasuchia? Tselotsi. Tse? 20. კომპიუტერი დაგვიხმარე ხო? 10 და 20 ვარიანტები დატოვა. გასაკეთებლად მიდიხართ? დარბაზი დაგვეხმარა. A ვერსიას 34%, C ვერსიას 66%. ბევრი არა ვთქვი. შეიძლება 10 წელიწადს გასულიყო ვერ ეცნო თავში. კიდაც ვინერვიულოთ. ვინერვიულოთ მინდაო, აი, მინდაო. კიდაც ხო ვინერვიულოთ. დიდი სურვილი გაქვთ. ძალიან. მაშინ რეკლამა. ვაგრძელებთ. ქალბატონ მარანა მაისურაძესთან ერთად. რომელსაც 5000 ლარი აქვს. გასმული იყო მე-14 შეკითხვა, რომელიც 10000 ლარს იგებს. 10000 ლარს. რამდენი წელი ელოდებოდა პენელოპე ოდისევს ჰომეროსის პოემის ოდისეას თანახმად? A10 თუ C20? გამოიყენეთ ორი დახმარება და ამიტომ ეს ორი ვარიანტი დარჩა. დარბაზმაც 66% გვირჩია. C20. ხალბატონ მარანასაც ეს ვარიანტი ქონდა. 10000-იანი შეკითხვა. თქვენ რო გეთქვათ 10 10000-იანი შეკითხვას. ნამდვილად მოხსნით, რეკორდს აღმოთ. უკუ მიმართულებით. ახლა კი 10000 ლარი გაქვს. გელაცალე. ძალიან გიოჩით, ძალიან გიოჩით. რეკორდი მოიხსნა, მეგობრებო, ეს არის ქალბატონი მანანა მაისურაძე. პირველად ჩვენი შოუს ისტორიაში, ქართული ვის უნდა 20000 ისტორიაში, მე-15 შეკითხვა, რომელიც 20000 ლარს იგებს. ქართული სიტყვა ინანთეული ნიშნავს ა საკანცელარიო ნივთებს, ბ ბაკალეას, ც თეთრეულს, დ პარფიუმერიას. ეხლა რომ მეგანერვიულოთ ბატონო ბუდო? მანერვიულეთ. ბაკალეას არ ნიშნავს, იმიტომ რომ ბაკალეა როგორ გაიბადრეთ? უნდა განერვიულოთ. მანერვიულეთ? სწორი პასუხი იცით? არა, არა. და მაშინ აბა მიდინახოთ რა ხდება. უიდა. ბაკალია არის მგონი საჭმელსასმელები უფრო. ბაკალია. აი მაღაზია საბაკალიო მაღაზია რომ არის. ინანთეული ძალიან ძველი სიტყვაა და საკანცელარიო ნივთები მაშინ ნამდვილად არ იყო. აი იმ დროს არც თეთრეულს არ ხმარობდნენ. დარჩა ერთი სიტყვა. პარფიუმი. შეგიძლიათ კიდე ვიფიქროთ, მანერვიულეთ, მემზად ვარ, გაუძლო.
შეიძლება თავის ფლოთ დავანებო თავი. ნელია. რეკორდი მოხსნილია. დიახ, შეგიძლიათ. მართალია. მოითხოვოთ 10000 ლარი. ჩვენ თამაში გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოვისმინოთ მომდენო შეკითხვა თავის ოთხ სავარაუდო პასუხთან ერთად. და გავცეთ პასუხი. ან არ გავცეთ. დე პარფიუმერი. გადაწყვიტეთ? სადღაც მახსოვს. მახსოვს ხომ ამ ნაირსი. დე პარფიუმერი. უფრო პარფიუმერია. საკანცელერო ინიქტები ნამდვილად არ არის. არასწორი პასუხის შემთხვევაში შეიძლება დაიკარგოს 8500 ლარი. დი. 8500. 8500 დაგჭირდება 10-დან. დი. 10000. პარფიუმერი. დე პარფიუმერი. გადაწყვეტეთ. საბოლოო პასუხი კი ბატონო. დე პარფიუმერი. აბსოლუტურად დარწმუნებული ხართ, რომ ეს საბოლოო პასუხია? მგონი ეს საბოლოო პასუხი. თელი ჩემი სიცოცხლე ამნაირავაცებს ვიძებ. თელი ჩემი სიცოცხლე, რაც წერაგი ფონისტა. ისმენ თაბა მაშინ საბოლოო პასუხი. მახსოვს, რომ პარფიუმერია უნდა იყოს. ესე სამი ნამდვილად არ არის. აი, ბაკალია და საკანცელარიო ნივთები ნამდვილად არ არის, ვიცი, ნამდვილად. დე პარფიუმერია. დე პარფიუმერია. დაგაფრთხილეთ არა? 8500 ლარი დაიკარგება მეთქი არასწორი პასუხის შემთხვევაში. საკანცელარიო ნივთებს არ ხმარობ ნიმაში. არც ბაკალია და არც თეთრეული. არც მე ხლა რა ქვია, აწვი სალტო გავაკეთო, თუ რა გავაკეთო 20000 ლარი! ბატონმა მანანამ 20000 ლარი მოიგო, მინდა გითხრათ, მეგობრებო. გილოცავს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამოგებას. და მე მინდა თქვენს მოგილოცოთ, თქვენს ქალიშვილს, თქვენს შვილიშვილს. ბედია, სამიულოც ავთ, ხელი მაინც დაუქმნიეთ. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ოფიციალური მსხვერპლია ალდაგი, პირველი კერძო სადაზღვევო კომპანია საქართველოში. და შარშან ალდაგის მიერ ანაზღაურებულმა ზარალის თანხამ შეადგინა 2,415,000 ლარი. თქვენი გილოცავთ, მიბაძეთ ხალბატონ მარანას. მიბაძეთ, მოგზანით 20000 ლარის მოგება არც თუ ისე ძნელი ყოფილა, არა? უბრალოდ ცოტა მეტი ნერვიულობა გმართებს, მეტი არაფერი. ასე რომ მოგზანით, დაგვირეკეთ ტელეფონით 800-006-006, მოგზანით, თქვენ ხომ იგეთ, მეტი და